Salomșii de obisă. Apirep stuara, ruseti, ochamchire, dan ucrainistuis, meore front, iscahsnas. Ochamchiris raion, și ruseti, sazua odzale, bisahali mudmivi baza amokmet deba. Hașergule baruset sade apaze choris ucue gaporme bulia, ganet hade ocupire bulia apaze ti secretul de bulma prezident ma Aslam Janiam izvestia stan saubași. Ochamchire, odzat hutmet kilometr și anaglidan, daic nebismieri sam, hedro mokmet deba, sakartolostuis, gansa cutre buli saptris șemțolia. Avaria sa e tașorisă norme, bit oficial urat, o ce am cire sa cartolus teritoria. Atom dașcir de ruseț, ahali, ahla, o ce am cire, bazis gane hleba. Pacti arom ruseți și au izvis ploti, romelici anexire bul Sevastopol și egan tapsebuli, Ucraina și ruseți sul maștabiani și aceri șemdec, ara erthel dai bomba. Cel de băt snobe bitrom, ucrainii stau de scumă bizgamo, ruset mai și au izvis ploti, zidinațili, irimi sunt tavari bazii de angaiona. Reuters și Cersrom, Rodesat, Orietes, Hradzal, Socham Cireși, Rusuli Bazi, Șesa, Heplov, Gana, Holda, Saubari, NATO, Ampact, Zelen, Didi, Șeșpote, Bicehta. Se sere că sperior și Ocham Cireși, Sapciota, Sazua, Baza, Oganta, Sebuli, Misia Mukmedeba, Șeidzleba, Ahla, Sevastopolis, Alternativa Igos, Tarusati, Erdroula, Diversificire, Basat, Stilobdes, Datan Tuketi, Siahloes, Ahal, Samhedro, Keiras, Kvnides. Meșega Centrum, Orietes, Roatli, Dan Rusuli, Samhedro, Baza, gaz galși. Rusulii națiunile s-au ocupat o hazis gazul de vară sau plepși, recuhona și saberio s-a dat ciuburhinșit. Am sau plepși, s-am țuharat rusulii controlia dremte. Ertia Putinis gegmebi, tunța meorea s-a cartolos heli su pleba. Romelic Gergerobit holot s-a gărăs s-a cveta s-a ministros ganz hadebi, ce mă ipar gleba. S-a gandar tebebi armina haus. Ce rum s-a hâmpti cu interesebzem zrunuli heli su pleba cu aude, s-a hla premieri, s-a let cvelaze adecuatul adgila simkopeba. Espanetși, Granadași, Europoli politicuri ertianobis mesame samice. Tunca Irakli Garibashvili, Gergerobit arts ikauri tribuna, da arts kartvel žurnalistebtan shekhvedra ar gamouqanebia rusetis sakhifato tamashebis gasaprotesteblat. Rogori unda iqos suverenuli sakhmelnifos reaktsia ase dros, ramnen didia saptxe da rasaketebs kveqana, Gergerobit rasats vxedat tuteli martveli gundi gamogonili imitirebuli impeachmenti არის დაკავებული. Ამ თემებზე უნდა ვისაუბროთ დღევანდელ გადაცემაში და ჩვენი სტუმრები იქნებიან ზაზა გოგოვა გენერალი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, შოთა უტიაშვილი რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი, აკია ბარბაკაძე რუსთაველის გზის ლიდერი, ეს ტოქშოუ დღის სტუმარია, მე ნათია გოგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ვიდრე საუბარს დავიწყებ ჩემი სტუდიის სტუმართან, მოდით ნახოთ ის განცხადება, რომელიც გააკეთა ასლამ ბჟანიამ და ასევე ის კომენტარი, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე მედიის წარმომადგენელს მისცა ესპანეთში. Ruseta სამხედრო თანამშრომლობის კუთხით ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ ასევე ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი და ამას მუდმივად ვაკეთებთ. წვრთნები ტარდება გარკვეული სიხშირით, მანამდე დამტკიცებული გეგმების მიხედვით. არსებობს ურთიერთქმედება სამხედრო ტექნიკურ თანამშრომლობაზე. Რუსეთი გვაძლევს მხარდაჭერას, ჩვენი სპეციალისტები მუდმივად გადიან კვალიფიკაციის ამაღლების კურსებს რუსეთის ფედერაციის სპეციალურ დაწესებულებებში. ამიტომ ეს საკითხი რა თქმა უნდა არასოდეს ტოვებს დღის წესრიგს. Ჩვენ ხელი მოვაწერეთ შეთანხმებას და უახლოეს მომავალში რუსეთის საზღვაო ძალების მუდმივი ბაზა იქნება ოჩამჩირის რეგიონში. Ეს ყველაფერი მიზნად ისახავს როგორც რუსეთის, ისე აფხაზეთის თავდაცვის უნარიანობის დონის ამაღლებას. Ასევე არის რაღაცები, რაზეც ახლა ვერ ვისაუბრებ. Ჩვენ მართლაც სპეციფიკურ მდგომარეობაში ვიყოფებით, ეს ჩვენმა კოლეგებმა ძალიან კარგად იციან, რომ ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული. ამ მხრივ ჩვენ განსხვავდებით სხვა ქვეყნების მდგომარეობისგან. Ჩვენ არ გვაქვს არც ნატოს ქოლგა, ასე ვთქვათ, არავითარი უსაფრთხოების გარანტიები ქვეყანას არ გააჩნია. Ჩვენ არ ვართ არც ევროკავშირის წევრ ქვეყანა. შესაბამისად, ჩვენი ქვეყანას უწევს საკმაოდ გონივრულად მანევრირება ამ ურთულეს გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რომელიც სავსე არის ამ ტურბულენტობით. მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენ მოახერხეთ, მას შემდეგ რაც ეს კონფლიქტი და ომი დაიწყო უკრაინაში, საკმაოდ გონივრულად მანევრირება, ასე ვთქვათ, მე ასე ვიტყოდი. Რასთავარი, ერთის მხრივ ჩვენ ვიცავთ მტკიცედ ჩვენი ქვეყნის ევროპულ ინტერესებს, უსაფრთხოებას და მეორე მხრივ ვართ კოორდინაციაში ჩვენს საერთაშორისო თანამეგობრობასთან. Მხარს უჭერთ უკრაინას და უკრაინის ხალხს
და ვფიქრობ რომ ჩვენი თავარი საზრუნავი ახლა უნდა იყოს შემდგომი ნაბიჯის მიღება, რაც არის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. Ეს იყო ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება, რომელიც მან გააკეთა ესპანეთში და ვიწყებ საუბარს ჩემ სტუმართან, მოგესალმებით ბატონ ზაზა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქართული ოცნების ლიდერი ირაკლი ღარიბაშვილი არის იმ პროპაგანდის ფლაგმანი, სადაც მუდმივად გვიმტკიცებდა ხელისუფლება, რომ მეორე ფრონტი უნდა დასავლეთს და ჩვენ ეს ყველაფერი თავიდან ავირიდეთ და პრაგმატული პოლიტიკა გვაქვს, ახო ლაპარაკობ და ზოგადად თუ აცნობიერებს მაინც საფრთხეს ერთიანო პროპაგანდის მესიჯებს იმეორებს ახლა ღარიბაშვილი, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ პროპაგანდაც რო არ იყოს და ვიღაცა თავზე არ ახოვდეს ამ მესიჯებს, ამდენად გრჩება შთაბეჭდილება, რომ დღევანდელი ხელისუფლებას ყოფნის კომპეტენცია, რომ გააცნობიეროს საფრთხე, რომლის წინაშეც ოჩამჩირის ბაზის შემდეგ საქართველო დგება. პირველში მოგესალმებით, მოგესალმებით ელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. Ну, რაც შეეხება აღნიშნულ განცხადებას, აცეხა ვიხილეთ სიუჟეტში. ერთამეს დავეთანხმებოდი პრემიერ-მინისტრს, რომ ნამდვილად სპეციფიკურ მდგომარეობაში არის ჩვენი ქვეყანა, რომ ხელისუფლებაში ესეთი ხელისუფლება ყავს. ხელისუფლების მიმართულება და ხელისუფლების ქმედება საწინააღმდეგოა საქართველოს მოსახლეობის, საქართველოს ინტერესების, ჩვენი ქვეყნის ინტერესების და მათი პოლიტიკა ეწინააღმდეგება ჩვენ პარტნიორებს. ის გარკვევით ამბობდა, რომ აი ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც არ აქვს ნატოს ქოლგა, რომელსაც არ აქვს ევროკავშირის სტატუსი, არ არის ევროკავშირის წევრი და ამ დროს არაფერი თქვა იმაზე, თუ რას აკეთებს ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება, ამჟამინდელი ხელისუფლება, იმიტომ რომ წინა ხელისუფლებებს ბევრი აქვს აკეთებული ამ მიმართულებით, რატომ დაშორდა ჩვენი ქვეყნის პოლიტიკა ამ ხელისუფლების პირობებში, ასე ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს, რატომ დაშორდა ასე ევროკავშირს, რატომ ელაპარაკება ის მხოლოდ მის პარტნიორებს შანტაჟის და საბოტაჟის ენით და რატომ ელაპარაკება ყოველთვის მათი თვალით დანახული ღირსებით მტერს, რაქია, ღირსებით ელაპარაკება ოცინაავდეგეს და მტერს ელაპარაკება ეს ენის მოჩლიქი. აი ეს არის ის რაც მივიღეთ, მე ცოტა შორს წავალ და ვიტყვი იმას, რომ აი რამოდენიმე თვე არის გასული, რაც და გუშინ ვიხილეთ თავდაცვის მინისტრი პარლამენტში, თავდაცვის და უშრეების კომიტეტზე იყო დაბარებული ინტერპელაციის წესით, გამოკითხვის წესით და ნახეთ, რომ არანაირი პასუხი არ აქვს იმ საქმესთან, რასაც მე დავარქვევდი საქართველოს უსაფრთხოების საბოტაჟს. და რა მივიღეთ ნახეთ, ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული სამხედრო ნაწილი დედაქალაქის სიახლოვეს, დედაქალაქთან, რომელიც პასუხისგებელია დედაქალაქის უსაფრთხოებაზე, პირდაპირ მიადგნენ ისინი ამ ბაზას და უნდათ ამ ბაზის გაუქმება. ანუ ამ ბაზის ერთ-ერთი ელემენტის მინდა კარგად აღხსნა საზოგადოებას, რომ სამხედრო ავიაბაზა არის იმ სამხედრო კონტინგენტის ერთ-ერთი კომპონენტი და ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი, რომლის აღდგენაც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებს კიდევ უფრო გააძლიერებდა. და ნატოს ცენტრია ზუსტად ვაზიანის ბაზაზე, ეს არის ნატოს საქართველოს ერთობლივი ცნების გასახსნელი და ამას მიუმატოთ ახლა ის და გადავიდეთ ის, რომ თუ რატომ იქნა საბოტაჟირებული ანაკლიის პორტის შენებლობა. პასუხი ხომ მივიღეთ ახლა? შავ ზღვაზე რა უნდათ, ხო? აი ახლა ვხედავთ რას. მეორე კომპონენტი, რატო წარმოიშვა და ამაზე ჩვენ ადრეც მე და ჩემი მეგობრები ყოველთვის საუბრობდით, რომ როდესაც რუსეთი უკრაინაში დამარცხდება და ეს მარცხი უკვე ახლოს არის. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ახლა რამოდენიმე დღეზე არ არის აქ საუბარი, მაგრამ რუსეთი უკრაინიდან ვერანაირად დამარცხების გარეშე ვერ წავა. ეს ნიშნავს რუსეთის ფეხის ამოკვეთას შავი ზღვიდან. მისი ფლოტი ამწუჩის თავდასხმის ქვეშ არის, მისი მთავარი ერთ-ერთი ბაზა სევასტოპოლი ამწუჩი თავდასხმის ქვეშ არის. თქვენ სიუჟეტში ახსენეთ და მე შემიძლია გითხრათ, რომ ფლოტის დარჩენილი ნაწილები რაც ყავს შავ ზღვაზე, ისიც ძირითადად ნოვოროსიისკში ყავს გადაყვანილი და რუსეთი განიხილავს აფხაზეთის ტერიტორიას სათადარიგო
საზღვაო ბაზად. Ეს პლაცდარმი იქნება ბატონ ზაზა თუ უბრალოდ გაამოარიდოს მისთვის სახეფათო ტერიტორიას ტექნიკაც და ცოცხალი ძალაც. გაბედავს ოჩამჩირიდან რუსეთი ყირიმის და უკრაინის დაბომბვას. Ეს არ იქნება მარტო ის რომ გაამოარიდოს, იმიტომ რომ არაფერი ყავს გამოსარგებლებელი, რაც შეიძლება სტრატეგიულად შემდეგ დაჭირდეს შეტევისთვის, მაგრამ პირდაპირ შემილია თქვა რომ ეს არის distanția რომელსაც ჩოულებრივად მიწდებიან უკრაინელები ანუ ამ ბაზაზე დასარტყმელად და ამის სრულიად ლეგიტიმური უფლებაც გააჩნიათ მაგრამ რუსეთისთვის ამ წუთში ეს ნიშნავს იმას როგორმე თავი დაიტოვოს შავ ზღვაზე ამისთვის ყველაზე კარგი ადგილია ყოფილი საზღვაო ბაზა ოჩამჩირის თუ შევხედავთ რუკაზე პირდაპირ ნახავთ ამ წერტილების ურთიერთქმედებას ბოსფორის გამოსასვლელთან Da, ამით ის ეცდება ის ცდილობს ამით რომ დარჩეს რეგიონში დესტაბილიზირებელ ძალად. უკრაინაში დამარცხების შემდეგ რუსეთი არ იქნება ის რუსეთი რომელიც შემდეგ რაღაც დღის წესრიგს შექმნის მაგრამ ის იქნება ქვეყანა და მას ექნება ასე ვთქვათ ბაზები რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში კიდევ შეეცდებიან შავი ზღვის რეგიონის დესტაბილიზირებას. Და რა ხდება ახლა? Განვითარებული მოვლენები ჩვენ მეზობლებთან, აზერბაიჯანთან, სომხებთან და აი დღევანდელი კადრებიც, რომელიც ტელევიზიით შუქდებოდა, სადაც ფაშინიანი და ზელენსკი ერთმანეთს ხელს ართმევენ, ვნახეთ რომ ყველა ვინც კი დაინახა რუსეთი დასუსტდა, მისმა მოკავშირეებმაც კიდე ყველაზე ისეთ მოკავშირეებმა ადგნენ და გადაწყვიტეს მომენტი სწორად გამოიყენეს და რუსეთის ორბიტიდან მიდიან. Ვინ რჩება რუსეთის ორბიტაზე? Რუსეთის ორბიტაზე რჩება საქართველო და ეს არის მავნებლური პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ჩვენი პრემიერ-მინისტრი დღეს ამაყად და უკმეხად ამბობდა, თურმე ეს არის პრაგმატული პოლიტიკა. Აი პრაგმატული პოლიტიკის შედეგი. Აი ახლა ვნახოთ როგორ იქნება ამ განცხადების შემდეგ, რომელი ინვესტორი მოვა და იტყვის რომ ანაკლიაში პორტი უნდა აშენოს. Დაცილება რუკაზე ჰქონდათ გამოსახული 35 კილომეტრია, საზღვაო ტრავერსით კიდე უფრო ნაკლებია. Ამას დაემატება ის რომ ჩინეთისთვისაც აღარ იქნება მიმზიდველი, ისინი ხო ცდილობდნენ ახლა რომ ჩინური კომპანიები ჩაეყენებინათ ოპერატორებს. Არავისთვის არ იქნება ეს მიმზიდველი გარდა რუსეთისა. Და შეფარული კომპანიებით ვინ შემოვა ამ ქვეყანაში და ვინ ააშენებს ამ პორტს, ეს კიდე საკითხავია. Ამას კიდე ემატება ის რომ ოკუპირებული საზღვაო აკვატორია რომელსაც დღემდე უკანონოდ მაინც კონტროლის ქვეშ იღებდა ჩვენი ოკუპანტი მეზობელი ქვეყანა დღეს რაღაც შიდა ხელშეკრულებების საფუძველზე მას მიეცემა იმის საშუალება რომ აფხაზეთის ოკუპირებულ წყლებში მათი საპატრულო კატარღები იყოს მათი საზღვაო გემები იყოს და ასე შემდეგ ეს არის დესტაბილიზაციის მცდელობა რომ დიდი ხნით შავი ზღვის რეგიონი გარდა იმისა რომ რუსეთი დამარცხდება უკრაინაში დესტაბილიზაციის ადგილად დარჩეს. Ერთი მაინტერესებს თქვენ არ ვიცი ხა ძნელი იქნება ალბათ რომ ინფორმაცია კონდეს რამ მდგომარეობაში ახლა ეს ოჩამჩირის ბაზა იმიტომ რომ სადაც ვერო ინფორმაციაზე წდომა აღარ გაქვთ რა თქმა უნდა მაგრამ რა შეგიძლიათ გითხრათ აი რა მახასიათებლები აქვს ამ ბაზას და რა შეუძლია გააკეთოს რუსეთმა უკრაინასთან მიმართებაში ამ ბაზიდან არა მოკლედ მოდი ესე ვთქვა რა ნებისმიერი ეს არის პირდაპირ ვიძახი ეს არის მანძილები საიდანაც შეუძლია მაგალითად რუსულმა სამხედრო ხომალდებმა უკრაინის ტერიტორიაზე მოახდინონ დარტყმები. ეს შესაძლებელია, ამაში ახლა არ ვიცით რა მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშია ის ბაზა, მაგრამ თავი აქ ის არის, რომ იქ ბაზა რაღაცა კეთილმოწყობილია შე. თავი აქ არის პოლიტიკა, თავი აქ არის ინტრიგა და დესტაბილიზაცია რეგიონის მცდელობა და ჩვენ ამას ყოველთვის ვიძახოთ. Sad წავა ის შემდეგ თავის დიდების დასაბრუნებლად თუ არა საქართველოში. Რა იყო ამაზე საქართველოს ხელისუფლების პასუხი? მორღვევა ბოშლა ქვეყნის უსაფრთხოებისა, არ გაძლიერება თავდაცვის ძალებისა, არ გაძლიერება უსაფრთხოების სამსახურებისა, უკუპროპორციულად მოქმედებდნენ ისინი, რასაც აკეთებდა თქვა ჩვენი ოკუპანტი. ჩვენ ვხედავთ, რომ აი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს გამალებული მილიტარიზაცია და რა ხდება აქეთ ამ ხარეს?
Achetam chiares mîm din areops, am usabt cu obis sisteme bis, morgue vada, nu practiculat, ce nu cu organis, usabt cu obis, dar trebuie scoși la pene. Da, am tema ze mea visa obrep, șata utia sultanat, achia barba ca ze ce mă guierte, barba, odisat, sketch de bas, sketch, sahi patogan, sahadeba. Rom, șen, sia, hloves, rusuli, sam, hedro, baza, mudmivi, ploti, unda gantaustes, raum, da gaget, as heli suplebam, cu armi șignit, da cu armi zgaret. Nu, modi mașină, me ese șevhedau, am amuțat nas, me uit cu imaz raz gaget, evșu eni heli supleb, fiu arau. Hevandeli mokmeti khelisupleba. Amas kide vert khel gamoiqenebs im propagandat umi gindat. Da rogo meore fronti gindat. Meore frontis gamxsnelia. Ar amatvis kho ruseti ar aris mtruli sakhentsipo. Sadme amboben ai ganzghadeba gauketebiat, ofitsialuri ganzghadeba gauketebiat ro ruseti mtruli sakhentsipoa. Man cheketina amdegebit es mat propagandas chamoangrebs chemia. Da umi gindat da meore fronti, imtoro ruseti khsnis ak bazas, kho? Ruseti khsnis ak bazas. Agram ruseti ari kuekhana romelits sakartvelos am khelisuplebis pirobebshi ganikhilav sakhentsifos romelsats araperi ar unda sheekitkhos romelsats araperi ar unda sheekitkhos arts khval sheekitkheba amas imetro micis ro akedan aranairi tsinaamdeguba ar ikneba tserilobit donezets ki imetro am bazis gakhsnas tsinuzghoda kheba ta kheba bjanias mkhridan ჩვენი მოქმედი ხელისუფლების რომ ეს არის ხელისუფლება რომელიც პრაგმატულად იყურება რომელთანაც შეიძლება მოლაპარაკება რომელთანაც შეიძლება ის რომ მათ ბოლო-ბოლო აღიარონ აფხაზეთის სუვერენიტეტი და შემდეგ ეკონომიკური და მთელი ეს მთელი ნახაზია დახაზული ხო ამაზეა საუბარი ანუ ერთია რას გააკეთებს ჩვენი ხელისუფლება მეორეა როგორ მივიდნენ აქამდე ამქმედებით მივიდნენ ესენი აქამდე იმიტომ რომ დღემდე ყველაფერი გაუტარეს დღემდე ყველაფერი შეუსრულეს აქ არ არის რომ უნდოდა და ვერ გააკეთეს არა ეს იმ ხარის პოლიტიკაა გათვლილი რეგიონში რომელსაც ხარს უჭერს ჩვენი ხელისუფლება მოქმედით დღევანდელი ხელისუფლება. შედეგიც მივიღეთ. სამწუხაროდ კი და ესე მოვიდა ახლოს ახლა რუსკი ვაენი კარაბლი ჩვენთანაც და ანუ ხმას ალბათ გავაგონებთ მერე სადაც უნდა გავუშვათ ახლოდან. კი ახლოდან გავაგონებთ მაგრამ ახლა ოჩამჩირეში ჩემი ინფორმაციით იქ ძირითადად რუსი სამხედროები ცხოვრობენ ქართველების სახლებში მათ შორის მოყვება თუ არა ამას ის რომ ეს რუსული კონტინგენტი რომელსაც ალბათ ყირიმიდან გამოიყვანს მოსკოვი რომ გადაარჩინოს იქ განათავსოს და მართლა ძალიან ახლოს მოდის უკვე კიდევ ერთი ახალი ბაზა იქ ქართული მოსახლეობა არის 30 კილომეტრში და მათთვისაც იქნება ხო უშუალო საფრთხე ეს ერთხელ ვიძახი რომ ყისერი საფრთხეა პირველ რიგში არის რეგიონის დესტაბილიზაციისთვის შავი ზღვის აუზში რომ გარდა იმისა რომ წარმოიდგინოს თუ როცა დამთავრდება უკრაინა რუსეთის ომი და რუსეთი აქ დამარცხდება და ეს უკვე მარცხდება აი მარცხის ნიშნებია ეს რომ ის ამ ყველაზე დიდი საზღვაო ბაზის მონაცვლებას აკეთებს უკვე სხვა ტერიტორიაზე ოკუპირებულ ტერიტორიაზე ანუ წარმოიდგინეთ რა ხდება ერთი ოკუპირებული ანექსირებული ტერიტორიიდან გადადის მეორე ოკუპირებულ ტერიტორიაზე რომლის ანექსიაც ალბათ არ დააყოვნებს შემდეგ ამ ყველაფრის. აი ეს არის მთავარი საკითხი, აქ ეს არის ის მთავარი პრობლემა, თორმე ის რომ საქართველოს მოსახლეობა ისედაც მოწყვლადია იმ ძალებითაც კი, რა ძალებიც არის აფხაზეთის ამ წუთში თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ტერიტორიაზე, ესეც ფაქტია. მაგრამ ის რომ ხელისუფლება მეორე მხრით არ მიმართავს არაფერს იმისათვის, რომ მისი მოსახლეობის უსაფრთხოება უფრო მეტად იყოს დაცული, ეს ფაქტი სახეზია, არაერთი ფაქტი გვაქვს, არ ჩამოთვლი იმ გატაცებებს და 82-ის საკითხს და ასე შემდეგ, რაც ხდებოდა ოკუპირებულ ხასთან, ეს კიდევ უფრო მოიმატებს, აქ მოიმატეს შიშის საფრთხე, შეიქმნება შიშის ზონები, სადაც ქართული მოსახლეობა თვითონ დაიწყებს დისტანცირებას ოკუპირებული ხაზიდან. აიქ არის ეს პრობლემა. იმიტომ რომ ის თავს დაუცველად გძნობს, გაიზრდება მეორე მხრიდან საფრთხე, გაიზრდება ისიც, რომ დისტანცია გაიზრდება ოკუპირებულ ხასთან და ცოცავი ოკუპაცია, რაც გვაქვს ჩვენ სამაჩაბლოს მიმართულებით, აფხაზეთის მიმართულებით. ეს კიდევ უფრო გაიზრდება. ას არის პრობლემები და ეს იქნება ყველაზე დიდი, ასე თქვათ, ლახვარი ანაკლის
strategiuli portistuis, romersat, ceveni strategiuli megobrebi, ucui atitle ulia guiki jinebe, no, esporti așenet, esporti așenet, tot ceveni usab huebada, uela pericos. UKC-ul care este șiapane. Magram, o perisati ne-am dat de basam tu halo. Tini m-a dat baba, te-am zis, da, za gogava, pasu hobda, ce-am zis, ce-i treps. Da, hlapi, da, pirete, șiunde, ce-a gurtos, șata, uti, ești filir, unde li se pondis cu levari, usap trebis, ce-i treps, mumușau, specialisti, am avdrăulat, de moge salme bit, șata, tini m-a dat baba, hart, ce-am tanertat. Am avut. Cu regulări cu tese cântăde, ba sapt chiaram din a didia da, dau șoate da, martlat rusetul ma gama iga na ucraini sinam da ges es baza, am şi am trebuit să iz leva moxtes. Nu, xanatu gădmo iucane, satu gădmo caut gime bizcădia, să tavari mati sam credro baza, se va stopuri agarariu sapt xo. Da, amită o gadmă cu trăcerea șos. Novorosiski s-a gărărit usaptu, novorosiski s-a apet câtă randedime ucrainului droni, soștanat s-a gărărit randedime apet heba, da, ca echa tu nahaut manzil, sa echa sunden, da, tu ruas kilometri de sota media, ocem ce e sportande, anu, is drone biromel cucaina sucui ax, ocem ce e de mozbebie. Dacă ai ucrainistris, ne bismi gemi romanism, este aiperes bombaus, are legitimuri samist. Și asta am zis, primul iracunda, tu ai istorie în cartul de drumul, dar tu ai spus că ai drumul, dar ce ai de aliat, am spus că ești un de utratro, ești un de cada parte. Sta, ai gândit că sunt câteva magali ce unde așteptă răgăsul să te numească mama cașire obada. Ei, hai să ocupăm bula abxazeti strisari, suntem bici coșmari la cei clăcți ba, imitoro, activat am năpijit, să ocupăm bula abxazeti scheli supleba, ikceva rusetis tânămulatilet. Anexis procesi ceamnene ჩქარდება ამ გადაწყვეტილებით. Nu, ფაქტობრივად obliva, ანექსირებული გამოდის ახლა დაარქმევ თუ არა ანექსიას. Ასე თავისუფლად როდესაც ფლობავ ამ ტერიტორიას და თანაც არც ეკითხები ის ერთავ საომარ მოქმედებებში, ხომ? Აფხაზეთს. Ხო, ნუ სამწუხაროდ კონტროლი რომელიც რუსეთს აქვს აფხაზეთზე ყოველწლიურად იზრდება და როგორც ჩანს ჯანიას არც კითხა არავი, უნდა და თუ არა ეხა რუსეთ უკრაინის ომში ჩართვა და ეს აიპოლთ აიძულეს რომ მიიღო ეს რუსული გემები, იმიტომ რომ ცოტა უფრო შორს არის უკრაინული პოზიციებიდან და რუსები ალბათ ფიქრობენ რომ უფრო უსაფრთხოდ იქნებიან მათი გემები, მაგრამ ნუ რამდენი ხანი იქნება უსაფრთხოდ, ამას ჩვენ ყველანი ერთად ნახავთ. Diah, da. Akedan gaunera minda kitkhot reaktsia, romelis chven nakhet, sagareo sakmeta saministros ganzkhadebis sakhit. Iqo tu ara sakmaris ekhla amaze agarts ki gekitkhebit, magram ra unda gaketebuli iqo, unda reagireba ra unda iqos kveqnis shignis, svadasva strukturebis mkhridan, rodesas chven siakhloves aseti saptkhe ikmneba. Kveqnis shignis da mere saertashorisho tribuna dges arachoulebrivi tribuna aks Irakli Gharibashvilis, ai ra unda inatro akhla uketesi, rodesas aset gomareobashi და ერთი სიტყვა არ თქმულა იქ არა ამაზე. Ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე გრანადაში ესპანეთში სამიც გულისხმობ. Არა, არც სიტყვა ცხადია, იმიტომ რომ ეხა უკვე ვერაფერსაც ვეღარ იზავენ. Ეს იყო თავიდანვე ქართული ოცნების, ანუ უბრალოდ როგორი იყო თავიდანვე ოკუპაციის მერე რუსეთის პოლიტიკა იყო ეგეთი, რომ ის რაც მოხდა, მოხდა, აფხაზეთი დაივიწყეთ, სამხრეთ ოცნები დაივიწყეთ და თქვენ შეგიძლიათ რომ რუსეთთან ურთიერთობა დაიწყოთ სუფთა პუსლიდან. Რაზეც mașină ce ne-am tărubat, categoriul lui Ganschal, dar tu arut, rusetar, bila parakept, hold ocupații stevebze, tam hold amis mereșel, bos patemze sau. Oscheva, mis politica șețuală, dar tu arut, abhazat și rad schdeba, esarari, ciuenda, rusul, iute, tobi stachit. Agalitate rusa, mindioda, social ocupația, cartulibska modeuna, sazdruska, dacă tu ai cartulienis. Chanat suleba abhazat și amazat ciuen poziția, conda, mis paralelurat, ბავითარებ რუსეთთან ლაშქრობას, მთავრობა ავითარებ და აღადგენდა ფრენებს და ასე შემდეგ. საქართველოს მთავრობა დათანხმდა ასეთ მიდგომას, რომ აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში მიმდინარე მოვლენები აღარ არის ქართულ-რუსული ურთიერთობის საკითხი.
Ce se poate să tu ești cartul usul, tu ești sacetul zaharari, izbăi că nebă sacetul și usul politic. Sacetul zaharari, tot ce nu asta-ți mahat, e nebă isto, zaharari, zaharari, bășuli, masa țara mui reps, Arhteba, arcima și rusul sunt cuvântul baza ikneba, arcima și rusul sunt cuvântul baza sunt cuvântul infrastructura, sunt cuvântul colonizația, ideea promete rusul ce am să aflu de bani, teritoriul sunt astăzi cartole în scorobne, da, ce trebuie ikneba, ma teritoria, ucrainii se lamde pomoși, da, ikseva, legitimul, sami sunt. Da, habjani am sakedan, ar ne-am cardat ce era, sami to, vizul bulgarul și egos. Rad deba, xada bolos, vide dacă mșii deba, bitcoin spinde, kit hot, aies gadat scot ileba, otsnebis, tower propagandistul, xas, ceamu angrestuar, aromai omiginda, tasaloti guitrev somși, axlar, odisat rusetia, ketep sama, sam golopers, ca și șuldeba tuara es goloperi, tu, isa, este mielo, este sakutar propaganda smuargon, tu, erogur, ar mogit geniat. Este nelie, sakutar propaganda smuargon, dar paru, ai ce mi-am șuldeba, bine, politicis. Am să xureba istor, rusetma, o cam cireșii garsna, sam credru baza magra. Nu, gata, este de rus, poate maze gadai tamu cu adreba. Hati dihani ar doar să arat să fie azrida, asta e cum ce roba, gara rin sunt pe care așa ne vom să tamu șut. Dar eu ne bismir, poate maze gadai de scul adreba. Da, hata, ce li se trușim cu o trușă, că e ideal de vorbe, am zis că este al mohtesta, ahbabat. Acum, ale este nu să aveți mult gadai hareba magra. Შეუძლებელია იმის თქმა, რომ მშვიდობიანი პოლიტიკის ტრიუმფი იყო რუსული ახალი სამხედრო ბაზის გახსნა. Ნამდვილად, ალბათ ეს მართლა ძართული ამოცანის წინაშე დგება ქართული ოცნება და მისი. ქართული ოცნებას ჯანდაბას, მაგრამ საქართველოს სახელმწიფო დგება რთული ამოცანის წინაშე, იმიტომ რომ ჩვენ ტერიტორია და რა თქმა უნდა ჩვენ ხარ საქართველოს არ ნებას უსწრებლობა არ ეკისრება და ცხადია რომ იკათავსებული გემების მოქმედებაზე ჩვენ პასუხს არ ვაგებთ. Მაგრამ nu mai sunt zimii în Bavia, unde s-a scăzut în Bavia, iar s-a scăzut în baza, momentul în care s-a scăzut, mă cau și de mine, cu barsa, am spus, stai mai de a hrăgat cum am dat, nu este pactul mai întâi din tax axacmelia de este horceba. Dici mă doamnă, dar în ștea, ștea uti așuile, gurte bude pildă pildă și de alb sau obrot timp risc ebzem, da im sapt xezer, o masă cea clasă cartolo sucpni se gădet cu tile barusetis frindan. O cam cireși mudmivi sam xedro baza, da rogurt bjani ambos este le male unda moxtes. Aki e barba caz![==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 ````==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  Ეს რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ საქართველოს საზღვაო აკვატორიაში თუ გაჩნდა აი ესეთი ბაზა, ეს იმას ნიშნავს, რომ ის არის უკვე ჩართული ომში უკრაინის წინააღმდეგ და არა მარტო უკრაინის წინააღმდეგ. Ანუ ჩვენი ტერიტორია არის
ჩართული უკრაინის წინააღმდეგ ომში და ჩვენ ჩათრეული ვართ. ეხლა ამისი გალაითება რომ დროებით ოკუპირებული აქვს ესე იგი რუსეთს, აფხაზეთი და ეს ჩვენი პასუხისგებლობას ამცირებს ან არ ამცირებს, ეს არის უბრალოდ ორთქლის გამოშვება და პასუხისგებლობიდან გაქცევა. არანაირად ოკუპირებულია თუ არ არის ოკუპირებული ეს ტერიტორია შენს პასუხისგებლობას როგორც სახელმწიფოსას ეს მინიმალიზაციას არ ყოველ შემთხვევაში უნდა დაგმო, გააკეთო განცხადება, გამოიყენო ყველა საერთაშორისო ტრიბუნა და თქვა რომ იმ ტერიტორიას რომელსაც მე ვერ ვაკონტროლებ რუსეთი ჩემი ნებისაც წინააღმდეგოს იყენებს უკრაინის წინააღმდეგ და ჯერჯერობით გავსი ჩვენ არაფერი არ გვინახავს. უნდა იყოს მკაცრი გაფრთხილება რუსეთის და უნდა იყოს გეგმაზომიერი ნაბიჯები გადადგმული ამ მიმართულებით. უნდა დაგმოს ჩვენმა ხელისუფლებამ, უნდა გააფრთხილოს რუსეთი, რომ ის დაკეტავს ესე იგი ფრენებს რუსეთთან, ეკონომიკურ ვაჭრობას შეწყვეტს, გაართულებს სავიზო რეჟიმებს, დახურავს საზღვრებს, ესე იგი უნდა მოითხოვოს გაეროს სპეციალური ტრიბუნა და უნდა გააკეთოს განცხადება, რომ საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთმა შემოიტანა ეს ომი და ის გეოგრაფიას ომისას ზრდის საქართველოს ტერიტორიის ხარჯზე ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ, უნდა დაუკავშირდნენ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს და უნდა მიიღონ დამატებითი გარანტიები უსაფრთხოების, საითკენ მიდის ეს უყველაფერი და რა გარანტიები შეიძლება მოგცნენ სტრატეგიულმა პარტნიორებმა, უნდა გადაიხედოს თავდაცვის ესე იგი და უსაფრთხოების კონცეფცია მთლიანად, ეს არის დასაწყისი და ამას რა მოყვება შემდეგში და როგორ განვითარდება ეს ჩვენ საწინააღმდეგო და ამაზე უკვე პასუხი უნდა აგოს, ის რომ არ გაღიზიანების პოლიტიკა ოცნების 11-წლიანი ფიასკოთი დამთავრდა, ეს უკვე სახეზე არის აქ ეს ყველაფერი და ყველაფერი უნდა გააკეთოს ამ ხელისუფლებამ. Pirul Rixiro, და თუ ხალხი წინააღმდეგი ხარ და არ გეთმობა ეს უყველაფერი, არც თავისუფლება, არც იმიჯი შენი სახელმწიფოსი, ხო? უნდა გამოხვიდე და უნდა იბრძოლო. ხო, აბა სხვანაირად არ გამოვა. არ გამოვა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. არ უნდა დარჩეს პოლიტიკოსი ქვეყანაში, ვინც ამას ღიად არ დაგმობს. ისე კი არა საგარეო საქმეთა სამინისტრო აღშფოთ და შეშფოთ და რაღაცა განცხადება წამოიკნავლა, არა? ეს უნდა იყოს, ყველა უნდა გამოვიდეს. პოლიტიკოსი არ უნდა დარჩეს, საზოგადო მოღვაწე არ უნდა დარჩეს, ვინც ამას არ დაგმობს. უნდა ვაიძულოთ ეს ხელისუფლება, რომ გამოვიდეს და დაგმოს ეს საქციელი და გადადგას ის ნაბიჯები, რაც ჩამოთვალე. მეტიც, უნდა გააფრთხილოს რუსეთის ხელისუფლება, რომ თუ მაგ საზღვაო აკვადორიაში შემოვიდა ეს რუსული სამხედრო ბაზა, ენგურჰესიდან შეუწყვეტენ ელექტროენერგიის მიწოდებას. დიახ, დიახ, არ უნდა იყოს საქართველოში წარმოებული ისა, რა ქვია, ელექტროენერგია საოკუპაციო იმაზე, რა ქვია, აი ამ სამხედრო ბაზაზე მიწოდებული ენერგია, რა. არ უნდა მივცეთ ამის კომფორტი და ამის საშუალება. დიახ, უნდა იბრძოლო. დიახ, წინააღმდეგობა უნდა გაუწიო და დიახ, საერთაშორისო ასპარეზზეც ყველაფერი უნდა გააკეთო იმისათვის, რომ შეავიწროო და ააღებინო ხელი რუსეთს აი ამაზე. ეხლა რა შეიძლება, რუსა უკრაინა დაბომბავს, უკრაინა არ დაბომბავს, ყველაფერი უნდა ვაკეთოთ, რომ საქართველოს ტერიტორია მნიშვნელობა არ აქვს, ოკუპირებულია თუ არა, არ გახდეს უკრაინის სამიზნე. კი ლეგიტიმური, მაგრამ არ გახდეს. და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, როგორც პოლიტიკოსებმა, ისე საზოგადო მოღვაწეებმა, ისე მთელმა ერმა, რომ რუსეთმა ვერ გამოიყენოს ჩვენი აკვატორია და ჩვენი ტერიტორია უკრაინის წინააღმდეგ დასაბომბად. ხო, რთული ამოცანებია და ეს არის შედეგი 11-წლიანი ენის მოჩლებისა და ბაბაიას ძახილის. აი ეს არის ნამდვილი სახე და ეს არის ის ტყუილში ყოფნის შედეგი და ეს დასაწყისია, ჯე. ეს დასაწყისია ეს უყველაფერი, იმიტომ რომ всё მორჩა. წერტილი დაესვა იმ შენი ანაკლიის პორცაც, იმ შენ პროექტებსაც და ყველაფერს, იმიტომ რომ არანაირი სერიოზული განხილვა ამ პროექტების არ მოხდება, თუ ჩაიკეტა ეს ყველაფერი რუსული სამხედრო ბაზით. ეხლა ამას არ მინდა რომ აურიო ამ ეკონომიკურ პროექტებთან და ამ პერსპექტივებთან ეს ყველაფერი, მაგრამ თავი გვაქვს ჩვენ რეაქცია. საჩვენებელი რეაქცია გვაქვს როგორც საზოგადოებას, ისე ყველა პოლიტიკოს. მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა დღეს უნდა გაშიშვლას ყველა. ან არიან იდიოტები, ვინც ამაზე ხმას არ ამოიღებს, ან არის პირდაპირ ღია აგენტურა,
rusuli. Схванаერი გამართლება ოცნების პოლიტიკას არ არის. Და ეს უნდა გაშიშვდეს და ეს უნდა გადმოვიდეს წინა პლანზე. Ან ვანებებთ და ვაბარებთ ამ ქვეყანას რუსებს, ან ვიბრძვით და ვიძახით, რომ არ დაუთმობთ არც ერთ მისხალ ტერიტორიას საქართველოს. Ai esan. Საქართველოს ხელისუფლება, რითაც არის დაკავებული, კარგად ხედავთ სამი დღეა მიმდინარეობს მასკარადი. Ლოზუნგი შვიდობა ყველაფრის ფასად. Შვიდობა ყველაფრის ფასად ნიშნავს შვიდობა ქვეყნის ჩაბარების ფასად. Და ეს არ არის შვიდობა, ეს არის მხოლოდ მათი შვიდობა, აგენტურის შვიდობა, კოლაბორანტების შვიდობა. Თუმცა ეს პროპაგანდა ეხლა თავზე ენგრევათ მაინც, იმიტომ რომ მათმა მოკავშირე რუსეთმა ჯერ დაიწყო მათი მიმხილება და ყველაფრის აშკარაოზე გამოიტანა ლავროვი, კარასინი და მე. Tu să ajungi la două reacția. Da, tu politicos ai bine. Vela să cum ești gata de tăgăze. Da, am as gama uitat cine planze. Tu armiu ce dăm cheli suplebas, am is gata gorebis să șoalebas. Ai mașină de engreva tauze cu la pen. Tu gauciun. Iba tot. Da, ce tu ce mă uciuri pe tamat. Ești ce mă mindă, ce mă uita, nu ce mă discuția. Iba. Ritari a xas a cartul cheli supleba. Da, cau bolu cu la carga tu credeb ce am idrea im mascarat romelit mi dinareos batum și sa constituția sa samartloșida sa cheli bide gorebis cu zaușalot. Echla vin vistarat. Da, rogor, mai ce se ceai trebuie să cartolos istoria și la Europul Momal Zazrunis, impeachment sunt scoben, impeachment sunt scoben, să cartolos prezident, da, am o la persimona zileops, cod se bisheli supleba, ta visi schoada schoștă, obi to maciori sa constituția sa samartloti, romlis, hamdrone, licaris, merept uravada, am drept și bursul aparacov din tam șemat, genlova za vihsenem din mat arsus, mat biografia asta, rustavioris arhiv și vipove, orete schot metals, merept urava, rogur tactica. Მიმართავდა გიგი უგულავაზე რომ გადაწყვეტილება არ გამოეტანა ხელი რომ არ მოეწერა ის სპეციალურად წავიდა და ბათუმში საავადმყოფოში დაწვა მაშინ გიორგი პაპუაშვილი მას ეახლა ეს იყო საკონსტიტუციო სასამართლოს თავმოქმედი თავმჯდომარე და თხოვა რომ თუ კი არ მოდიხარ სამსახურში ჩვენ მოვალთ და ხელი მოგვიწერა აი ასეთი სასამართლო არის დღეს და ასეთ ადამიანს აბარია და რამდენიმე დღე ავეძებდი ამ კადრებს ვიპოვე და მინდა მაყურებელს შევთავაზოთ და მე ამ თემაზეც მინდა თქვენი კომენტარი მოვისმინო Samostitucie sa samatlos, tamjdomare, meraptura vasta în clinica și mi-i vida. Tam de nimeni, musamatle stane, sa Gheorghi Papuașvili, medina și comentarii zgare și șerbi, dacă sa constituțiul controlului s-a organul axelep, dan schade vas rom, dres pura vas gaz, poate le bis halmut, ari sa șoale vas, kide vertal, mi se adil sam copelis mi-a dat misteren, eril și musamatle spriden și sa zbuc, anul dar roba zeia sa ubari de gan marta bulierom, meraptura vam bușin halmut, era zi uari, uce gam am bris halmut, mi se zebi, tram de nimeni, jertfa. Mogu eu nevit, dacă te va, gamatare. Bodișit. Colapis gaige. Comentarii găketeba mugianevit colastis. Colastis găketeba. Verget cu sâmbătă xaru. Tarșeleba. Sa samart sa cu elubesta de crăpșun. Bodiș găketeba. Sa jaro. Este informația. Sa constituție. Sa samartos gushinu na gamoet xade bine. Gadat scotileba bral de bul. Gheorghe Ugulavas. Sa constituție. Sarcel tanda cau șirabit. Sa constituție. Sa samartos munda gadat scotileba. Ramdinat constituție uriaris. Gigi Ugulavas. Sinastar patim robași copna. Tunsa musamartle merap turavas. Opobis gamo gushindeli procesi moulodnilad gadaido sasamartlo mogvianebit gaurtsela informatsia mesan dakavshirebit rom mat shestavazes meraptouravas gadaqvetilebaze khelmoqera mistvis sasurvel adgilas mat choris sasamartlos garet tumtsa am dromde utsnobi aris moeqera tu ara am gadaqvetilebas kheli rogorts ukve gitkharit sakonstitutsio sasamartlos tamjdomarem ganatskhada rom amis shesakhep informatsias isini mogvianebit gaurtseleben rats shekheba meraptouravas is am dromde batumis ertert kerzo klinikashi rcheba ხო, მოკლედ აი ესეთი ვითარება იყო რამდენიმე წლის წინ, 2015 წლის ამბავი გავიხსენეთ ახლა ჩვენ და რეალურად ვლაპარაკობთ იმაზე, რომ დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში, როდესაც უკვე მერაპტურავა არის ხელმძღვანელ პოსტზე, მიმდინარეობს პროცესი და დავანებოთ თავი ვინ ვინ არის კიდე ერთხელ ვამბობ, იქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ პრეზიდენტს იმპიჩმენტს უწყობენ, იმიტომ რომ ევროინტეგრაციის პროცესში მონაწილეობდა. Წარმოუდგენელი მდგომარეობა. ოჩამჩირის ბაზაზე ჩამიჩუმი რეაქცია არ არის. აი აქ კი დაწყობილია მართველი გუნდი და მიყვება თავის დიდი ხნის გეგმას. ახლა აღარ მოწოს ოცნება სალომე ზურავიშვილი და ირაკლი კობახიძეს, როდესაც უბრალოდ მიუღებელია ის მათთვის, როდესაც მათ რუსულ თამაშებში ბოლომდე არ ჩაყვა. Აი რა შემადგენლობა არის ახლა საკონსტიტუციო სასამართლოში? ეს არქივით სწორედ ამიტომ ამოვწიეთ და ამიტომ გავახსენეთ ჩვენს მაყურებელს. Რა სილოდები ნათია? პავლიკ მოროზოვების ზონაა. ხო, პირდაპირ ღია ნომენკლატურა გული უსკდება ფარცხალაძეს გადაეფარა მთელი სახელმწიფო და ანაცვალეს ფარცხალაძეს, რომელზეც ფსბ გამოვიდა და თქვა, ხო, ჩვენი ოფიცერიაო და ძალიან აქტიური როლი ითამაშაო აი ამ ფრენების აღდგენაზე, რომელიც არ ემსახურება საქართველოს ინტერესებს, ხო? დიახ.
Zustat aigri aris, ehla, amdeni hania guianon se, sta gușin condat, tu gușin țin, isroc audat, da bare bulira cu ea, taudat sus ministri, ro, aziani, samhedru bazis, ca ucme bazami, disla paraki, misat isro, vitom, ragața, logisticuri, habiuna ga, keton, sa aviație, da, andros paralel, rusuli, samhedru, segi, sazgo, baza, șemo, haut, da, segi, segi, o ceam și resul. O ceam și resul. Mozaica, ei, patara, mi-e bit etcoba, patara, patara, natehe bit etcoba, mă rog, acum are să ieti na bit tu, când ai hrănit, el surat, surat, șehedo, șoniura, ceans surati. Ceabare ba mi di sam cuhanis, riat, agenturismie, esari colaboraționismi. Ceilalți azemnetii au izahir, colaboraționismi una da surudes. Tu colaboraționismi ar da wasurulit, ragi quirt. Amadgan schvas acției, aricaneba, Paulic Morozove biaria, tanam șromle biaria. Ratu ar da ițchez, gamodzieba, ratu ar rezeben gavlena visi, meșoobit, ahtens gavlena sparțhaladze, cartul politicaze. Ara interesiv, timitoru, zangar gatiția, titon arian is agentura. Vinuna gamoidzios, vinuna gamoidzios, esa, ho, tavistav, schuar gamoidziebe. Riad gizis, aris hibridul iomi, rusati atar moeps, hibridul oms, saca, heli supleva, romeli, tuna, gitsaudes, am sahemzi posițaudes, am hibridul iomi, მისაგან არის მტრის მხარეს, ოკუპანტის მხარეს. Ღია ჩანს. აქამდე რო ესე ხმამაღლა რო უძახდნენ და ებრძოდნენ ვითომ ამერიკას და სტრატეგიულ პარტნიორებს და ჩვენს იმას, რა ქვია, რო მეორე ფრონტზე იყო ლაპარაკი. ვсё, შიშველია უკვე ყველაფერი, ხო? დღეს არც დასავლეთზეა ლაპარაკი, არც დასავლურ გავლენებზეა ლაპარაკი. პირდაპირ, ან ხარ პატრიოტი ამ ქვეყნის და არ დაუშვებ ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას. ან ხარ მოღალატე ან იდიოტი. აი ამ სამიდან ამოირჩიეთ ეხლა რა, საითახართ, ერო. Didi madloba, batonu akia, mai spus tkveni emociis, imitoro zalem dzimem dgomobobashi. Ara, nu akhla, rodemde sheidzleba amis galaiteba. Rodemde sheidzleba am galatis galaiteba. Rodemde sheidzleba amas ukhurot, vitom chven ar gvekheba. Vitom es ari ragatsa seriali kinoshi da ragatsa rezhisori bolos kargat daamtavrebs. Ar dagvimtavrdeba es kargat. Tu kheli ar gavanzriet qvelam, katso. Da tvini ar gavanzriet. Da tsertili ar davusit amas. Va, rusevi arian da, sanam tskhishi ar moxdeba tamat, kho? Sanam ara izule, pro ganxadeba, gaaketemino. Ar gaaketebs e gamganxadebas, katso. Ari ekhla gatrenili ik duduz gochivi da aris im imaze, rakvia. Saertashorizo imaze. Sadme gamoiqena tribuna? Ara NATO are o usaptvobis kolga laparakobs da globsekze kide ilaparaka ro NATO-s gamo daiqo Ukrainashi omi. Gamodien da utsakhian jer ara vart NATO-s tsevebi, jer ara vart Eurokavshiris tsevebi. Jer ara vart Eurokavshirisa da NATO-s kolga, mara im 12 punkt tsotskhali davit arasruleben, qvelapers aketeben imisatvis ro titon gaisaknes, rakvia, tsavides akedan NATO-s bazaro ar ganvitardes, ar gazleven amis sashvalebas ro shen sheyaragebuli zalebze, satsaki sheileboda perspektiva qopiliqo ganvitareba NATO სასწავლო ცენტრისაც აგარ, სამხედრო აეროდრომისაც უნდა ყოფილიყო. სპობენ ამას ძალიანად და ანადგურებენ, თან იძახიან ჯერ არა გვაქვს ეს კოლგაო და. ეხლა ეს როგორი თემა არის, ხო? ჯერ კვერცხი გაჩნდა თუ მე ჯერ ისა რა ქვია, ქათამი. ანუ იგიტენ ისა ყველაფერი. ყველაფერს საფუჭებენ იმისათვის, რომ არ მოხდეს ნატოში და ევროკავშირთან ინტეგრაცია და იძახიან რუსეთთან მარტო გტოვებენ აბსოლუტურად ყველა სტრატეგიულ პარტნიორს გვერდზე გიწევენ და იძახიან უძლურები ვართ, მაგრამ იცოდეთ ჩვენ უნდა ვიყოთ. Ჩვენ უნდა ვიყოთ ხელისუფლებაში არა ფერი არ უნდა შეიცვალოს. უნდა ესე იყოს და ყველაფერი უნდა გადავთმოთ მშვიდობის ფასად. ან უნდა დავთმოთ თავისუფლება, უნდა დავთმოთ სახელმწიფო, უნდა დავთმოთ ყველაფერი. რო ესენი იყვნენ ხელისუფლებაში და ხა ეს არის მოცემულობა, ღიად გვეუბნებიან ამას. Da, ce ați zis, unde avem ocmetos? Mă gândi ase așcara, ara s-a dat copilă, ce ni cum este istoria. Și rosa că tot asta. Didi Madloba. Să că tot asta roba ase rusătis isculzi as hamdes tsqals da rats tavaria rusuli shekvetebit da instruktsiebit mokmedebdes samtsuharod uqo dges tsnobili gaxta ro mochamchireshi sheidleba sul male ganakhldes samkhedro baza mudmivi sakartvelos premieri imqopeba espanetshi granadashi da ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მისგან მინიმუმ განცხადება ან პროტესტი ამ საკითხზე ჩვენ არ მოგვისმენია. დღეს თუ მანამდე დასრულებულია, დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, კარგად ჩანდებოდეთ.